ფრანგული შოკოლადის მუსი მარტივი მოსამზადებელია. დაგჭირდებათ 300 გრამი შოკოლადი, 450 მილილიტრი ნაღები, ორი კვერცხი, 50 გრამი შაქარი, 100 გრამი მოცვი. ორთქლის აბაზანაზე დავადნოთ შოკოლადი, დავასხათ ნაღები და კარგად მოვურიოთ. ორი კვერცხის გული 50 გრამ შაქართან ერთად ცალკე ჯამში ავთქვიფოთ. მიღებულ მასას შევურიოთ გაგრილებული შოკოლადი და დავამატოთ წინასწარ დამბალი ჟელატინი. ბოლოს ჩავასხათ ჭიქებში და 40 წუთი დავაყოვნოთ მაცივარში. პარალელურად ცალკე ჯამში ავთქვიფოთ ნაღები და ამოვიყვანოთ. შემდეგ შეგვიძლია ამ ნაღებით და მოცვით გავაფორმოთ ჭიქები. ფრანგული შოკოლადის მუსი მზად არის. გემრიელად.